ვიცხარეთ. ევა, გამოიხედე. ევა. ვაუ. შავია. კი, გვიძაში დასეირნა. მოკლედ ხალხო, ეს ყვავი რატო არის ნაცრისფერი? ყვავი შავიაო ამბობდნენ და რა ვიცი. მე ვფიქრობ, რომ ეს ყვავია. აბა თქვენ დაწერეთ, ყვავია თუ არა? თუ რა არის? აი ოთხი კატა გვყავს ახლა. ასე დაატარეს ძილში, ღვიძლში. იმიტომ ეძახის giant rolls. აი ეს ვიყიდა ქალბატონმა. კვერცხები აქციაში იყო და 30 ვიყიდე. კიდე ეს იყიდა. კიდე ეს იყიდა. და ეს თორნიკე და ეს ნედრია. თორნიკე მეც დამავალა, ამ მზე რომ ეს აიღო. აი ესე. 10 წელი უნდა მაგას. მშვიდობისა ხალხო, რაღა დილაა, მაგრამ მაინც. რა არ მაქვს აქ? ყველაფერი უგემრიელესი. ბროკოლი მკითხავს და უმია. ბროკოლი მიყვარს, ნახეთ როგორ. ესე იგი, ვისაც არ გაგისინჯავთ, ცადეთ არის საოცრება. ნუ, ბროკოლი ცოტათი მაინც უნდა მოგწონდეთ. მე მომწონს. ამას არ შეჭამ. არა, შეჭამ, მიყვარს ბროკოლი. წყვილს ვიძახი. აქ ვერ ამოდის ჩემ კალთაში, იმიტომ რომ ეს შინია. ამიტომ ძალიან მიჩხუბია. ეს არის საოცრება. უბრალოდ საოცრება. ვიციო ბონი. ეს როგორ ჩხუბობს. თავის ერთმანეთს სულ უყრია. არ გეკონტროლირება, უბრალოდ არ ჭამს. ღამე, შუაღამე, როცა არავინ არაფერს აღარ ჭამს, მე ჭამს იმას. ჭკვიანია. ჩაიფრინეს თვითმფრინავებმა, აი ნახეთ, აი აქ ვარდისფერი ის არის. იქითაც ვერ მომასწარეთ გამოწვა. აბა იქნებ კიდე წამოვიდნენ. ბონი შენ და ტირილი მორთო. ეს აი, ამაზე ვიძახი, აქ რო დადის მტურიანზე და იმაზე გაუფეთურებულია ეს. არ ვიცი. ეს საიდან მოიტანა? მე არ ვიცი. ეხლა ეს იმედია სანამ ქუჩა მოიტანა. ეს ეგრე არ აიწიო კი, ხო იცი არ შეიძლება. всё? აღარ გამოიფრენენ? დავფინოთ ევიტუნას ტანსაცმელი. მე და თქვენ ერთად, აი ამას, ამ პროცესს არ ვიცი, ყოველ დღე ვაკეთებ და თან არა ერთხელ. ეხა ამ ვიდეოს ღამე ვახმოვანებ და ევა მოვიდა, არ მაცდის. ხო და აი ესე ჩამოვკიდე, გავანაწილე ყველაფერი სათამაშოებიც გავრეცხე, იმიტომ რომ ორი სათამაშო გასარეცხი ქონდა. და მოკლედ ეს იყო შუალედური საქმე, ასე ვთქვათ, ამის მერე შუა გაგანია სიცხეში წავედით ლიბრეში და ბოსნეულის მაღაზიაში. და ეხა იქნება რა ვიყიდე. ავიყიდეთ. მაწყვი, კიტრი, პამიდორი, ჭადის ფრქვილი, ეს აქციაში იყო და ორი. ეს. აი ეს რაღაცა ქალს მიქონდა აქციაში და ძალიან გემრიელიაო. აი ესეთებია. ხო და ისა ეს ვიყიდეთ. ეს არის ქოქოსით, მერე ვნახოთ როგორია და ეს შოკოლადით, ხო. აი ესე, ეს მეტია ფერი. გამოვიტან პირებს, ჭადებს, ჭადებს. ცუდია, ცუდია, ცუდია. რატოა ცუდი? კარგია, კარგია, კარგია. ეგ იცი ეს ჭადი, სად არისო ჭადის ფქვილი? ჭადის ფქვილი სად წავიდა? ფეხი როდის აიდგა? ჭადის ფქვილი როდის აქეთ გახდა მოძრავი? გადაადგილებადი. როდის აქეთ დადის? აი. აი ეს, აი ეს. ახლა როცა ამ სტრიქონს შუაღამე იწვის დნება, სიოს არკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება. აი ღამე ვახმოვანებ ამ ვიდეოს აი ივანზე, რომელზეც რაღაც საოცარი ენერგეტიკა არის და გიგზავნით ჩემო ტკბილებო და ძვირფასებო ამ ენერგეტიკას თქვენ. სულ სიმღერით მოვამზადე ჭადები, თუ ჭადები, როგორც ეძახით, ისე დაუძახეთ. ესე იგი, ძალიან ძალიან გემრიელად, მშვენიერად, სიმღერით, ცეკვით. <laughs> ძალიან მიყვარს, როცა ესეთ კარგ განწყობაზე ვარ და როცა არავის არ ვაძლევ იმის უფლებას, რომ ეს კარგი განწყობა გამიფრუჭოს და ჩამაშხამოს. გადავწყვიტე ასეთი მომენტები ავაჩქარა ხოლმე, იმიტომ რომ, რა ვიცი, რატომღაც ასეთი ფორმატი ძალიან ძალიან მომეწონა და რაღაცა მუღამს უჭერ, თან აი რომ ვახმოვანებ და თან ეს ყველაფერი რო არის არა ამოჭრილი და უკვე გაკეთებული, არამედ აჩქარებული პროცესი. ძალიან ძალიან მომწონს და გამიხარდა რომ თქვენც მოგწონთ. ხო, დღეს ვიყიდე, იმიტომ რომ ფქვილი ჭადის, იმიტომ რომ გამითავდა. სამეგრელოდან გამოგზავნილიც გათავდა, წეროვანიდან ჩამოტანილიც გათავდა და ეს არის უკვე მაღაზიაში ნაყიდი. ბოსტნეულის მაღაზიაში ვიყიდე ესეც. ხო. და დღეს ძალიან ძალიან გემრიელი სადილი მქონდა. ძალიან მიხარია, რომ სხვა მომენტში შემიძლია აი ეს მომენტი გაგიზიაროთ და გავახმოვანო. რა, ჯერ არ არის. ჯერ ნამეტანი ადრეა. ასე. ამან გამიღიმა. მე შენ მჭამეო. მე ვარ შენიო. მე ვარ შენი და შენ ხარ ჩემიო. ბედი ღბალიო. მარილს ჯერ არ მოვაყრი. ახლა აი კეთილია. რატო? რაღაც მომდევნო უბრალოდ. გამოცეთ გზელცხვიარი რა. მიყვარს ეს. რატომ მიყვარს? ძალიან ბეძახს თავი. არ ვიცი თქვენ სულ ჩემ თავით გიждდებთ აი ამ ყველაფერზე რაც აქ არის, მაგრამ მე ძალიან მიყვარს და ეს არ ვიცი რამდენად მოუხდება. ეს ცეხვიც მიყვარს, მაგრამ ეს მიყვარს შავ პურთან. ხო და დღეს ვიყიდე და მინდოდა. ძალიან არ ვიცი მოუხდება თუ არა, მაგრამ ვნახეთ. აი თუ რა მწარე წიწაკა. ესე რა. არ ვიცი ვინმეს თუ გიყვართ ეს წეხვი. მიდის. ნა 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 ეხა ვიდე სარვენად. ოთხს რა არ ვიცი, მე შეშელა მეწწება. უნდა დავიწნო. არ მინდა რომ დავესალ. ან ქუდი ხო უნდა დავიფარო? აა, ქუდში ვიზამ. მაგრამ არა, არ მინდა ქუდი. გამეოფლება საშინლად შუბლი. ის უნდა ვიყიდო მერე ის რო არის ხო იცი შუბლის. სარვენად. ვერ ვიტარო მე ძუნძ გლება ხოლმე. ჩემო თავა ისე ის მთელი. შენზე მოვყვები შენზე. Oh my God! ჩამოვკიდე. სამხელად ესე არ წავალ. უ. რა როგორ მომწონს ჩემი თავი რა კაია. როგორ მიხარია. იმიტომ რომ ევას მერე, ევას გაჩენის მერე კატასტროფულად არ მომწონა ჩემი თავი და ძალიან ცუდი გრძნობა იყო. და იცოდეთ, რომ თუ ვინმე მასე ხართ ეხლა, როგორც მე ვიყავი, it's okay, ნორმალურია მასე რო ხართ, კაია მასე რო ხართ, ეგ იმას ნიშნავს, რომ არ დანებებდებით და არ გაჩერდებით და ყველაფერი იქნება აი თქვენ რო გინდათ ეგრე, არ დანებდეთ გოგოებო, არასოდეს არ დანებდეთ და ყველაფერი ისე იქნება ჩვენ როგორც გვინდა. მთავარია რომ არ დავნებდეთ, ილეჟ წავიცავ, თორე ავყროლდები. ხო ვიცი, ჩემი ამბავი. აუ ძალიან მიყვარს რა იცით? ეხა პარკში რო წავალ, ხალხი მცნობს. ანუ სირბილის დროს არ მინდა რომ ვინმე მიცნოს, მინდა რომ წავიყიდო. აი მე რამდენი ხანია ესენი არ დამიცვია. უ უ უ უ უ მიყვარს. ეს მაქვს დიდი. ხო და მძვრება სირბილის დროს და. მიხეხავს ქუსლს კი არა. აი ამას, აი აქ რო რავი რა ქვია მაგას. არ უნდა დამეჯერებინა იმ როგორც ჩემი ზომა უნდა მეყინა. აი და ყველა იძახის ის მორბენდები და რაღაცა, რომ ნახევარი ზომით დიდი უნდა იყავს, მაგრამ ფეხს ტკენს, რომ აი დადის ფეხი წინ და უკან, მერე ეგ ფეხს ტკენს, ხვდები? და ეხლა ძალიან ვიჭერ, ამიტომ რომ არ იმოძრაობს ფეხ. აუ, იმენა, ეს ფეხსაც მერე არის კომფორტი. არ ვიცნევ ხოლმე სპეციალურად, როცა არ დაურბივარ და რაღაცა, არ მინდა რომ ჩავიცვე. ეხლა ტელეფონი როგორ წავიღო? არ მაქვს ტელეფონის დასამაგრებელი. ეს უკვე იყო. ხო და ხელით უნდა წავიღო. ჩანთით ხო ვერ წავიღებ. ის კი მაქვს ჩამოსაკიდი, ჩანთა მქონდა. რომ არ ვიცი სად არის ეგ ჩანთა, რო ვიყიდე სპეციალური აქ გასაკეთებელი, ხო იცით? დილას არ მეკომფორტულება მე. მეკომფორტულება საღამოს. ნა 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 ნა. ჩემო რა კარგია. აი ბუწი მაქვს. წყალი გადავიდე და იმიტომ მაქვს ეს თმო ესე აწეული, ხო ის ესე არასოდეს არ დავდივარ მე. არ ვიცი რატო, იმიტომ რომ ბავშვობიდან დამაკომპლექსეს, არ გიხდება. მოკლედ ამაზე მკითხეს რომელიაო და აი არ ვიცი ეს არის. იქ ვიყიდე ზოდიაქოში. ზოდიაქო. ზოდიაქო კი არა მოზაიკა რა, ზოდიაქო. ხინკალი კი არა. მოკლედ დავიბანე, გადავივლე წყალი. აი იმენა სიცოცხლეა ხალხო. ესე იგი ყოველთვის რაც თავი მახსოვს, სპორტი იყო ჩემთვის გახდომის საშუალება. და საძულველი, აი მძულდა, პირდაპირ მეზიზღებოდა. ხო და ეხლა აი ჩემ სიამოვნებს, აი იმხელა სიამოვნებას ვიღებ, იმხელა რელაქსი, ისე მომწონს, ისე ვგრძნობ, როგორი ცოცხალია ამ დროს ჩემი სხეული, ჩემი თავი, ანუ ეს თავი კი არა, მთლიანად მე. ანუ ისეთი სასიამოვნოა, რომ არ ვიცი, ვერ აგიწერთ და რანაირად არ მიყვარდა, სიმართლე გითხრათ, ახლა ვერ ხვდები მაგას. აი პროსტა რანაირად არ მიყვარდა ეს. ხო და ანუ მკითხეს რამდენს იწონიო და არ ვიცი ხალხო, არ ვიცი რამდენს ვიწონი, ბოლოს 57 ნახე, ჯერ ვიყავი 58-მდე, 57 და 750, მერე 57 ნახევარი, მერე ისევ 57 და 750 და ნერვებს მიშლიდა რა, არა, რა ვიცი აღარ ვიწონებოდი მერე. და იმის მერე რაღაც ავწონილ ვარ, გადავწყვიტე რომ არ ავიწონო. უბრალოდ ანუ ვივარჯიშებ, მხოლოდ და მხოლოდ ჩემს ორგანიზმს მოусმენ, არც კალორიებს არ დავითვლი, არც ღამე არ ჭამა, აბსოლუტურად არაფერი, უბრალოდ ჩემს ორგანიზმს ვენდობი, აი მთლიანად და ბოლომდე ვენდობი ჩემს ორგანიზმს, რომ კვება იყოს მხოლოდ მაშინ, როცა ჩემს ორგანიზმს შია. ხო. და იმდენი, რამდენსაც ის მეტყვის, რომ აი ვსო, დავნაყდი, აღარ მინდა და მაგ დროს გავჩერე, ანუ ჩემი გონება არ გააკონტროლებს ჩემი სხეული, ჩემი გონება გააკონტროლებს იმას, რომ ჩემი გონების სურვილით არ ვჭამო და ვჭამო მხოლოდ ის, რაც ჩემს სხეულს ენდომება და იქამდე სანამ არ დანაყდება ჩემი სხეული, იმიტომ რომ საკლები არის სხეულის. ხო, და ისა ვივარჯიშო. და აი როგორც ვიქნები, სულაც ვერაფერი არ დავიკლო და ესე დავრჩე, სულ 40 კილო რო გავხდე, 40 კილო გავხდე. აი როგორიც ვიქნები მე ბუნებრივად ჩემს ორგანიზმს რო გავყვები, ვივარჯიშებ, შევჭამ რაც ჩემს ორგანიზმს უნდა და რამდენიც უნდა და არასდროს აღარ ვიქნები დიეტაზე. აი რაც ვიქნები, ეგ ვიყო. აი ესე იმაში ეხა არ ვიწონები, კაი ხანი კიდე არ ავიწონები, რომ არ დავისტრესო, არ მინდა. ანუ პლუსიც მსტრესავს და მინუსიც მსტრესავს, ორივეზე ვარდები გზიდან რა და ამიტომ უბრალოდ მივიდე იქ, რომ აი სარკის ჩავიხედე, მომეწონა ეხა ვიყურები სარკისს და ვხედავ, რომ ანუ ჩემ ფეხები არის ტუნტულა, ჩემ ფეხები არის ტუნტულა, მაქვს ზედმეტი, აქაც, აი. ესეთი, მაგრამ აი ესეთ მეტია. ეს არ უნდა მქონდეს, ხო ხვდებით? მკლავზე, ფეხზე, ტრაკ დაჟე რომ დავრბი არ, ყველა გრამს ვგრძნობ, რომელიც ზედმეტი მაქვს. ვნახოთ, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები. თქვენთან ერთად გავდივარ ამ გზას, არაფერს არ გიმალავთ, არაფერს არ ვაკლებ, არაფერს არ ვამატებ, რაცა ვარ, ესა ვარ, რაცა ვარ, აქა ვარ. ეხა სასწაულებრივად მწყურია და მარწყვი გაგვირჩიეო, მითხრა, ესა მარწყვი უნდა გავარჩიო და საშინოდ მწყურია კიდე, აი ამ ბოდიზე ესე ბოჩქით, რა იმედე და წავიდეთ დავლიოთ წყალი მე და თქვენ და თან მარწყვი გავარჩიოთ. უფ. არ ჩამოვარდა, შიში. მადლობა რომ არ ჩამოვარდი. დავარჩი. აი მე რა კაია, მე რა კაია, რა კაია, რა კაია, რა კაია, სიცოცხლე რა კაია. ეს მოვიტანოთ და იმაში გავარჩიოთ. აი მაშინ. რა, კარგად ჭამს სხვათა შორის დღეს მარწყვი ძალიან. და რას უყვარს? ბავშვებს საერთოდ უყვართ მარწყვი. სხვა ხილი არ შეიძლება არ უყვარდეს, მაგრამ მარწყვი უყვართ და ბანანიც ძალიან უყვართ. ბავშვებს. აი. აუ, ტკბილა. მე რა კაია, მე. სახანი იყოს, მაგრამ მე ჩამოვიჭამ. სხვათა შორის იცით, გადარჩევა იცით, ესეთმა მარწმულობა, ესე იგი დაჭიმული მაქვს ისე კანი. აი, აქამდე დავდიდი. ისე მწყურად. აჰა, ეხა დავარჩიოთ. ეს არის წვრილი მარწყვი, მაგრამ ისეთი გემრიელია ხალხო. ისეთი გემრიელი. არ მიჭამია დღეს, სიმართლე რო გითხრათ. მარწყვამდე ვერ მივედი, იმიტომ რომ იქ რაღაც გემრიელობა იყო, იქ რაღაც ტკბილი იყო, იქ ის, იქ ის და მარწყვამდე ვეღარ მივედი, მაგრამ ეხა ცოტას ჩემთვის გადავგებ და როცა მომინდება, მაშინ შევჭამ. იკამ და ევამ ჭამეს მარწყვი. ევამ იცი რამდენი ჭამა? ვიცი, ნახე, ნახევარი იყაა. ევამ ჭამა. შენ ჭამე ერთ თითებში. სამი თეფში ჭამა. იჭამო შეერკოს. ბონი შენ? ბონი იმას შენ რო დაგივარდა, ესე იგი კიკას დაუვარდა და გამიხედა აღარ არის. მე კიკა აიღეთ ხო და არაო. იქვე ბონი იყო. მარწყვი აღარ იყო. ცხრა ლარი ეს ძალიან კაი მარწყვია. რა გაიაფდება მარწყვი თუ ესე მოილევა 9 ლარში. ბაზარში 6.5 6 ლარს. ოღონდ ის მეორე როა რაღაც მსხვილი ფირგლა. ის არის კაი ზამთარში. და ზაფხულში ესეთი უნდა ჭამო. აი მე მკლავები მეთქინა. აუ იმ გირებითაც ვივარჯიშე რომ მოვედი და აუ ერთადერთი დრო ხალხო, როცა მე განუწყვეტელი ვიგირები, არც მანქანაზე, არც გაბრაზებაზე არ ვარჯიშის დროს არის. აი იმენა ვკვდები. სირბილის დროს არა, აი ძალოვანის დროს არასოდეს არ მივარჯიშია მე ძალოვანი, არას. აი უნდა გამოვაქანდაკო ჩემი სხეული რომ შევხედავ, აი მე ვფიქრობდი რომ ის არის იდეალი. ანუ არა ძალიან გამოჩხიკინებული და ავადმყოფური, არამედ დახვეწილი, ესთეტიური, ლამაზი, ჯანსაღი. აი რავი, იმედი მაქვს რომ გამოვა. იმ გეგმით რაც მაქვს. თუ არა და რაც გამოვა, ეგ ყოფილა ჩემი ბედი. ნუ მე სათია ხა? 8 საათია 6 წუთი. 7 საათი და 54 წუთი. ხახი დარბოდა. გამოპრანჭული, სუნამო დასხმული. დარბოდა კი არა, დასეირნობდა და მე გაქაფული მოფლიანი და რო ჩავივიდა ხალხი აი მე სხვა მიკვირიკეა და მინდა ხოლმე ეგეთოს, რომ ვერავინ ვერ მცნობდეს. ანუ ხო აი არ გინდა რომ არავინ დაგინახოს დარბი ხარ რაღაცა და. მაგრამ მე ხო ვიცი ამას, რომ ჩემი თავისთვის ვაკეთებ, ჩემი ჯანმრთელობისთვის, ჩემი სილამაზისთვის, ჩემი გამძლეობისთვის, ჩემი სხეულისთვის, ჩემი თავისთვის, ანუ იმისთვის თუ ვინ ვარ მე. და ესაა მთავარი. და არა ის, როგორ გამოვიყურები იმ მომენტში. სხვების თვალში. მაგრამ მაინც ეხა არა სასიამოვნო. მაგრამ რას ვცდილობთ? ეგ არ არის დაბრკოლება. ნუ აი ზამთარში ვერ ირბენ იქ წვიმს, ცივა, ქარია, არაკომფორტულია, მაგრამ მაგისთვის სარბენ ბილიკი, მაგრამ სარბენ ბილიკზე არ მიყვარს მე სირბილი. ანუ რაღაცნაირ უფრო მიჭირს, უფრო, რავი, უფრო ცოტას დავრბივარ. ანუ იქ რაღაცნაირად უფრო იქ ხეებია, ბუნება, ჰაერია, ჩიტები გალობენ, ანუ რაღაც სხვა ისაა რა. სხვანაირი მუღამია და აქ უფრო ელოდები როდის მორჩები. იქ სხვანაირად გსიამოვნებს. თუმცა იმედი მაქვს, რომ ზამთრამდე ისე მივეჩვევი, რომ არ მივატოვებ. თორე შარშან ზაფხულსაც მე დავდიოდი 10,000 ნაბიჯს და სირბილიც დავიწყე, მაგრამ მერე ყველაფერი მივატოვე აბსოლუტურად და აი ეხლა ძლივს ავდივარ. კაი ხანი 8-ზე ვიყავი, ჯერ 2-ს, 4-ზე ვიყავი, 2.5-ზე ვიყავი, მერე 4-ზე ვიყავი, მერე 6-ზე, მერე 8-ზე და აი დღეს მაგალითად აი 10,700 ნაბიჯი მაქვს გავლილი, არ ჩანს. თუმცა იცით, იმან მაშინ შარშან რო 10,000 ნაბიჯს გავდიოდი, გამძლეობა მომიმატა. ადრე არ შემეძლო იმდენი, რამდენიც ეხლა შემიძლია. ანუ რომც მიატოვებ, მაინც ის კვალს ტოვებ შენზე, ანუ ის გამძლეობა მაინც გემატება, ხვდები? ნუ ეხლა მე არ ვამბობ 10 წლის მერე აღარ გექნება აღარაფერი, მაგრამ აი ამ ერთმა წელმა კი არა და ექვსმა თვემ ვერ გამიქრო სრულიად ეს ფორმა, ხო ხვდებით რასაც ვიძახი? Всё. დავარჩიე ოცება. 10 ლარის ვიყიდე, 9 ლარი ხო ღირდა. მართლა გითხრათ, მე დიდად ხილი არ მიყვარს. მაგრამ რაც მიყვარს ეს არის მარწყვი, მოცვი, კენკრა მოკლედ, ჟოლო, ასევე ალუჩა, არტამი, всё. გუნაბი კიდე. აი ესეთი ყველაზე გემრიელია, წვრილი. თმას იმიტომ მაქვს რომ ვირბინე და ძღარი გადავივლე. არ მიყვარს როცა აწეული მაქვს. ბავშვობაში მაკომპლექსებდნენ, აი გიხდებაო და.